აი ამ განცხადებამ სულ მოკლა ყველაფერი თითქმის. სულ მოკლა ყველაფერი, იმიტომ რომ იქ ისეთი მიწაა და ისეთი ადგილია, რომ რა ვიცი, მტერს შეშურდება კი არა და არ ვიცი, ალბათ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ადგილებია იქ და რითიც გინდა ყველაფრით, მიწით, ჰაერით, სულ ყველაფრით აბსოლუტურად და ამ განცხადებამ თუ კი რაღაცა იმედი გვქონდა, რა ვიცი, მართლა მოკლა ყველაფერი. და ძალიან ძნელია ჩვენთვის, აი ნეტა არც მომესმინა. რომ ყველაფერი დანატოვარი, მაგრამ მაინც ჩვენი მიწაა, ჩვენი ნანგრევები ხო არის იქ სახლის ნანგრევები. ჩემთვის ის ნანგრევებიც, ის ქვის ლოდიც კი ძვირფასია, რა თქმა უნდა. ეგ არავის არ მოეწონება და მით უმეტეს ჩვენ. ჩვენ მაინც იმ იმედით ვართ აქ ვცხოვრობთ, რომ უკან დავბრუნდებით და იმ ჩვენ დაწულ კედლებს აღარ ვაკეჩივენ მაგრებ და მაინც ცხოვრება რომ შეიძლებოდეს. დაინგრა კეხის ეკლესიები, დაინგრა ქურთის ეკლესიები, ახალი ეკლესია, დაინგრა ცხიმანის ეკლესიები. აი ამ დაინგრა ხეითის ეკლესიები, პირდაპირ დამიჯნებით შესრულდა. ხეითის ეკლესიები დაანგრიეს და არ დაანგრიეს მხოლოდ ადმინისტრაციული შენობა, რომელიც იქ იყო დროებით ადმინისტრაციული, ის თვითონ შევიდნენ იქ.